ონკოლოგიური პაციენტი ბავშვების მკურნალობის მიზნით ჯანდაცვის სამინისტრომ ისრაელის, ესპანეთის და თურქეთის კლინიკებთან მემორანდუმი გააფორმა. Დოკუმენტს ხელი რამდენიმე წუთის წინ მოეწერა. მსოფლიოს წამყვანი უცხოური საავადმყოფოების წარმომადგენლები თბილისში იმყოფებიან. მთავრობის ახალი პროგრამა წელიწადში დაახლოებით 300-მდე ბავშვის მკურნალობას სრულად დააფინანსებს. მარიამ სეთურიძე გვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ გისმენთ. Лиза, სახელმწიფო პროგრამა დაახლოებით 1 კვირის წინ ამოქმედდა და ჩვენ უკვე დღეს გქონდა შესაძლებლობა რომ შევხვედროდით იმ 12 წლის პაციენტს, რომელიც ესპანეთიდან დაბრუნდა, ჩაიტარა პროტონოთერაპია და ახლა ის არის გამოჯანმრთელებული. Სწორედ ამ პროგრამის საშუალებით მას მიეცა შესაძლებლობა რომ მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კლინიკაში სრულიად უფასოდ ჩაეტარებინა მკურნალობის კურსი. ესპანეთის აღნიშნული პროტონოთერაპიის ცენტრი არის ერთ-ერთი, რომელიც დღეს თურქეთის და ისრაელის კიდევ ორ კლინიკასთან ერთად მოაწერს ხელს მემორანდუმს ჯანდაცვის სამინისტროსთან და ამ მემორანდუმით უკვე ოფიციალურად დადასტურდება, რომ აღნიშნული სამი კლინიკა ითანამშრომლებს ჯანდაცვის სამინისტროსთან, ქართულ მხარესთან და მიიღებს ქართველ ბავშვ ონკოპაციენტებს, რომელსაც შესაძლებლობა ექნებათ, რომ სხვადასხვა მიმართულებით მიიღონ ჯანმრთელობის სერვისები და ჩაიტარონ მკურნალობის კურსი. სულ ცოტა ხანში მოეწერება. Დაახლოებით რამდენიმე წუთში მოეწერება აღნიშნულ მემორანდუმს ხელი და ამ მემორანდუმის ხელმოწერის შემდეგ უშუალოდ უკვე დაიწყება იმ განაცხადების განხილვა, რომელიც უკვე შესულია ჯანდაცვის სამინისტროში და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, სპეციალურად ექსპერტები მიიღებენ გადაწყვეტილებას აღნიშნული კონკრეტული პაციენტი რომელ კლინიკაში უნდა გაემგზავროს და სად უნდა მოხდეს მისი მკურნალობის დაფინანსება. Პირველი პაციენტი გაუშვი თურქეთში და დღეს დილით უკვე ის კლინიკაში არის და კლინიკაში იმყოფება და სერვისის მიღებას იწყებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვართ, რომ გამოჯანმრთელებული დაგვიბრუნდება იქიდან. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, გამომდინარე იქიდან, რომ ჯანდაცვის სამინისტრო მას პინძლობს ჩვენ პარტნიორ კლინიკებს, რომლებიც ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ ფორმალიზება მოხდეს ჩვენი ურთიერთობის და ჩვენი თანამშრომლობის. ჩამოსულები არიან ხელმძღვანელობა ყველა პარტნიორი კლინიკის, მათ შორის თურქეთის ანადოლუს სამედიცინო ცენტრი, ისრაელის იხილოვის სამედიცინო ცენტრი და ესპანეთის პროტონოთერაპიის ცენტრის ხელმძღვანელები. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა იმ გადმოსახედიდანაც, რომ დამსწრე აუდიტორიას ექნება შესაძლებლობა, რომ თვითონ მოისმინოს თითოეული კლინიკის შესახებ, თუ რა კომპეტენციებს ფლობენ ისინი, რამდენად გამოცდილები არიან ამ მიმართულებით და ასევე გამოხატონ ის მზაობა, რომ საქართველოს და ჩვენ ბავშვებს გაუწიონ მაქსიმალური დახმარება. საქართველოში ყოფნით მე ვიღებ მონაწილეობას პროექტში, რომლის მიზანიც ბავშვების დახმარება, რათა აქ განიკურნონ. კერძოდ, დახმარებას გაუწევთ კიბოს საწინააღმდეგო პედიატრიულ თერაპიაში. დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა განკურნოთ დაავადებული ბავშვების 80%-ზე მეტი. ამისთვის კი საჭიროა, რომ ყველა შესაბამისი დაწესებულება გქონდეთ, რომ რაც შეიძლება სწორი დიაგნოზი დაიცვას. შემდეგ იმ მკურნალობის საუკეთესო მეთოდები იყოს გამოყენებული. ჩვენ მზად ვართ ქართველი ბავშვების დასახმარებლად, რომ ისინი გამოჯანმრთელდნენ კიბოსგან. Онкопациенти ბავშვების დაფინანსების სახელმწიფო პროგრამა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე აპრილისთვის დასაწყისში დაანონსა და აღნიშნულ ხდომაზე განაცხადა, რომ წლის განმავლობაში დაახლოებით 300-მდე онкопациенти ბავშვის დაფინანსება მოხდება სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში, უცხოეთის კლინიკებში, თუმცა ასევე არჩევანი აქვთ მშევლებს და შესაძლებლობა ექნებათ, რომ საქართველოშიც გაიარონ ბენეფიციარებმა მკურნალობის კურსი. სულ ჯამში სახელმწიფო პროგრამის იდან გამოყოფილია 30 მილიონი ლარი, რომელიც მოხმარდება სრულად აღნიშნული ბავშვების მკურნალობას. მადლობა მარიამ, მარიამ სეთურიძე იყო პირდაპირ ეთერში.